საქართველო ევროპაზე სიტყვები, რომლებიც ჩვენთვის ფეხბურთზე მეტია. მთელი საქართველო ახლა პრაქტიკულად სუნთქვა შეკრული ელოდება, როდის გავად არჩენილი საათნახევარი, როდის აფრიალდება საქართველოს დროშა დორტმუნდში, სიგნალი იდუნა პარკზე, როდის შესრულდება საქართველოს ჰიმნი. დღეს დორტმუნდში ათასობით ქართველია შეკრებილი. მართალია, რაოდენობით თურქეთის გულშემატკივარს ვერ გადავაჭარბებთ, მაგრამ ქართველი ხომაგები ტრიბუნებზე ბოლომდე დაიხარჯებიან. გულშემატკივარი სტადიონამდე გამამხნევებელი მსვლელობით მივიდა. ეს მსვლელობა დორტმუნდში სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. მოდი ვნახოთ რამდენიმე კადრი. დელ მატჩ საქართველოს ნაკრების 10000-ზე მეტი გულშემატკივარი დაესწრება, სხვა ჩვენს თურქეთის შემთხვევაში ეს იცვლა 55000-ზე მეტია. დორტმუნდში მყოფი ქართველები ამბობენ, რომ ქუჩებში მიუხედავად მეტოქის სიმრავლისა საქართველოს გულშემატკივარს ყველგან შეხვდებით, ერთმანეთს გამარჯვების ნაცვლად გამარჯვებას ვეუბნებით, წერს ფეისბუქში ქართველი ჟურნალისტი, რომელიც გერმანიაში იმყოფება. ნახეთ ბევრი ვიდეო, სადაც გულშემატკივარი საქართველოს ჰიმნს ან ჰიმნად ქცეულ სიმღერას ასრულებს. შეფიცები სამიფოლა ეძილია შეთან შეთანავარ გურაბის ნუ ეშინია. გულშემატკივარს შორის არის შადიმა ხარშილაძე, რომელმაც ათასობით კილომეტრი მოპედით გაიარა და ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებს გულშემატკივრების ხელმოწერით საქართველოს დროშა ჩაუტანა. დარწმუნებული ვარ, ეს ამბავი მსოფლიო ფეხბურთის გამორჩეულ საგულშემატკივრო ისტორიებს შორის თავის ადგილს აუცილებლად დაიკავებს, ასე დაწერა მოგვიანებით შოთა არველაძე. დორტმუნდში საგულშემატკივროდ ჩასული ძმები არველაძეები თავად არიან ყურადღების ფოკუსში. აი ეს ის შემთხვევაა, როდესაც შოთა და აჩი არველაძეებს თურქეთის ნაკრების გულშემატკივარიც ალბათ ვერ ჩაუვლის გულგრილად. აქვე ვთქვათ, ამ ჩემპიონატის ფარგლებში სიმბოლური შერკინებებით მედიას თავი დაამახსოვრა რამდენიმე გუნდის გულშემატკივარმა. სახალისო და გამორჩეული იყო ამ კუთხით, მაგალითად იტალია ალბანეთი, სადაც ალბანელებმა იტალიელებს თამაშამდე სპაგეტი გადაუმტვრიეს. ბაგეტის გადამტროვის რიტუალი შეასრულეს ავსტრიელებმა ფრანგი გულშემატკივრის თვალწინ. ალბანეთი იტალიასთან დამარცხდა 2-1, ავსტრიამაც მარცხი განიცადა საფრანგეთთან 0-1. უკეთ არ გაამართლა რიტუალმა, ამიტომ თბილისში დარჩენილი ხომაგები დორტმუნდში ჩასულებს ურჩევენ არავითარი ლახათლუხუმი, არავითარი რიტუალი. ფრანგებმა და იტალიელებმა გაიმარჯვეს, მაგრამ არ ამგონია მათ გუნდებში ყოფილიყო ისეთი ფეხბურთელი, ვინც გულშემატკივარ საკუთარ სახლში დაპატიჟებდა. ვინც გერმანიაში სასტუმროს ვერ იშოვით, ჩემთან დარჩით, ჩემთან სახლში გეპატიჟებით, გახსოვთ ეს გულწრფელი მიპატიჟება ბუდუზი ზივაძისგან. გულწრფელი მიპატიჟების შემდეგ უკვე ხუმრობითვე გაგრძელდა ფეისბუქზე, ხუმრობდნენ ვის რა ადგილი შეხვდებოდა ბუდუს სახლში დასაძინებლად. ხუმრობას არ ჩამორჩა არც მაშინ და არც ახლა ოჯახი ბუდუზი ზივაძის მეუ გლემინი ყვერნაძემ გავრცელა ვიდეო, სადაც ყვება, რომ ბუდუმ სახლში ჩუმად შესვლა ურჩია, რადგან სტუმრები ხართ. ბუდუმ სახლში ჩუმად შეძლო სტუმრები ყავს და ნახოთ.
ოჯახის გასულა დორტმუნდისკენ, ეს უკვე კახა ზივზივაძის ვიდეოა. ამ ავტომანქანაში ისმის ქუთაისური რეპ ჯგუფის მეოთხე დასის სიმღერა. ეს ფორმულამ ქუთაისში ბუდუ ზივზივაძის მამიდა ჩაწერა. ლალი ზივზივაძე ხუმრობით ყვება, რომ მიუხედავად მისი არაერთი საუნივერსიტეტო რეგალიისა, მას ახლა უკვე მხოლოდ ერთადერთი რეგალია დარჩა ბუდუს მამიდა. ეული წელია უნივერსიტეტში მუშაობ, ალბათ 30 წელიც იქნება სტუდენტობიდან გამომდინარე მე კიდე დანარჩენი და ჩემი კოლეგები დღეს ერთმანეთს აცნობენ, ხო იცი, ეს ბუდუს მამიდა, ანუ ყველა საუნივერსიტეტო რეგალია მომეხსნა და მარტო ბუდუს მამიდა დავრჩი და ამით ვარ უზომოდ ბედნიერი. კეთ ბუდუს ზივზივაძის ოჯახზე მოგვიხდა ბევრი ისტორიის მოყოლა, ამ ოჯახს ქუთაისური იუმორიც გამოარჩეს. ცხადია, ყველა ფეხბურთელის ოჯახისთვის დღეს განსაკუთრებით ამაღელვებელი დღეა. აი ეს ფოტო გიორგი ქოჩორაშვილის მამამ ქოჩორაშვილმა გამოაქვეყნა. ყველაზე დიდი გულშემატკივრები ოჯახის წევრები ცხადია არიან ახლა გერმანიაში, იქნებიან ისინი სტადიონზე დღეს, ხომ შვილები თამაშობენ არა ბრო თავისთვის, არამედ საქართველოსთვის, საქართველოს სახელით. ამაღელვებელი დღეა ლეგენდების შვილებისთვისაც, რომლებიც ახლა დორტმუნდში ევროპაზე საქართველოს ნაკრებს გულშემატკივრობენ. დღეს დათოს დაბადების დღეა და ვიცი, რომ ამაზე დიდ საჩუქარს ვერასოდეს ვერ ინატრებდა, დაწერა გიორგი ყიფიანმა, ლეგენდარული დავით ყიფიანის შვილმა. ის ლოკომოტივის ტექნიკური დირექტორია, დორტმუნდში იმყოფება ეროვნული ნაკრების საგულშემატკივრად, რამდენიმე წუთში მას ჩავხვდავთ პირდაპირ ეთერში. სიმბოლურია, რომ ისტორიული მატჩი ლეგენდის დაბადების დღეს დაემთხვა, დღეს 18 ივნის დავით ყიფიანი 73 წლის გახდებოდა. სწორედ გერმანიაში, დიუსელდორფში ითამაშა თბილისის დინამომ ფინალური მატჩი 1991 წლის 13 მაისს ტრიუმფალური გამარჯვებით დასრულდა. გამარჯვების ზებზე ვგები, გამარჯვების სიმღერები, გული უნდა მიჯერო. საქართველო ბიჯებო. გენიალური 10-იანის ანგარიშზე ბევრი წარმატება, მას მოიხსენებენ როგორც ოქროს ხანის სიმბოლოს ქართული ფეხბურთის ისტორიაში. თბილისის დინამოს მაისური 71-82 წლებში გუნდთან ერთად ქართული ფეხბურთის ყველაზე საამაყო და წარმატებული ეპოქის შექმნა, სწორედ დავით ყიფიანსაც უკავშირდება მისი თამაშის ელეგანტური სტილის და ადამიანური ღირსებების გამო განსაკუთრებული სიყვარულით, პოპულარობით სარგებლობდა. ამას კი მხოლოდ საქართველოში არ ყვებიან. რამდენიმე წლის წინ ყიფიანი ესპანელმა ჟურნალისტმა მარიანო ხესუს კამაჩომ საკუთარ ბლოგში კავკასიელ ჯადოქრად მოიხსენია და 1980 წელს კადისის ტურნირზე დინამოსა და ფლამენგოს დაპირისპირება გაიხსენა. ნახეთ რა წერდა ის. ჩვენ მაშინ ცოტარა ვიცოდით საბჭოელებზე თბილისის დინამოდან, რომლებიც სინამდვილეში ქართველები იყვნენ და ვიხილეთ გუნდი. ისინი ბრაზილიელებს კავკასიის მთებივით გადაეღობნენ და სასიამოვნოდ გაოცებულები დაგვტოვეს. განსაკუთრებით რამაზ შენგელიას და დავით ყიფიანის თამაშმა მოგხიბლა. უზომოდ მიმზიდველ ფეხბურთს აჩვენებდნენ. დაძაბული მატჩი 2-2 დასრულდა. სპექტაკლი კი ორმა ადამიანმა დადგა, ბრაზილიელმა ზიკომ და ქართველმა ყიფიანმა, დაწერა ჟურნალისტმა. თბილისის დინამო კი მართლაც იყო ქართველების გუნდი, რომელიც მართალია საქართველოს სახელით ვერ გამოდიოდა, მაგრამ ის თავის თავშივე ატარებდა ეროვნულ იდენტობას. მისი გულშემატკივარი მოედანზე იყო საქართველოს გულშემატკივარი, ანუ საქართველოს დამოუკიდებლობის გულშემატკივარი. ფეხბურთი მუდამ ატარებდა გამაერთიანებლის ფუნქციას, ასე იყო წარსულშიც, არის აწმყოშიც. დღეს ყველა ერთად, მიუხედავად განსხვავებისა, ჩვენც გულშემატკივრობთ ეროვნულ ნაკრებს.